სახელით მამისად და ძისად და წმინდის სასულისად ჩვენ მუდამ საუბრობთ სხვადასხვა ღირებულებებზე რამე თუ ადამიანი მუდამ უნაფიქრობდეს ამ თემებზე და საკუთარ თავში მოიპოვებდეს აქტუალიზირებას ახდენდეს რეალიზებას აკეთებდეს იმ ღირებულებებისა რომელიც პოტენციაში ადამიანში არსობრივად არის იმიტომ რომ ადამიანი ღვთის ხატი და მსგავსი არსება მაგრამ რა თქმა უნდა როგორც წმინდა მამები გვასწავლიან ნებისმიერი სათნოება უგუნურად აღსრულებული ბოროტებად იქცევა სწორედ ამის გამოა რომ ეკლესიის ისტორიაშო გადავხედავთ და ვინახავთ უამრავ მაგალითს ვიხილავთ უამრავ მაგალითს თუ როგორ ცდებოდნენ ქრისტიანები მათ შორის საკმაოდ გამოცდილებიც იერარქიაში მყოფნიც და გონიერნიც და პატიოსანიც და ზნეობრივი ადამიანები რომლებიც ცდებოდნენ და შმაკისაგან მოტყილებულნი აღმოჩნდებოდნენ ხოლმე, იმიტომ რომ ამა თუ იმ სათნოებას უგუნურად აღასრულებდნენ. ეკლესიის ისტორია სავსეა მაგალითებით. თვითონ დოგმატების არსებობა, ფორმულირებები დოგმატებისა, წარმოიშვა არა იმის გამო, რომ ისინი საჭიროა როგორც ასეთი, ადამიანს ჭირდება როგორც ასეთი. არამედ წარმოიშვა იმიტომ, რომ ჩნდებოდნენ ადამიანები, რომლებსაც ეჭვი შეჰქონდათ სახარების ღვთის გამოცხადებაში, რომელიც ყველაზე ძლიერად აღბეჭდილია სახარებაში, როგორც უმწვერვალესი გამოცხადება ღვთისა. რომლებსაც შეჰქონდათ ეჭვი, რომ იესო ქრისტე სრულყოფილი ღმერთი და სრულყოფილი ადამიანია, რომ მამა, ძე და სულიწმინდა თანასწორი პირებია და ერთარსი ღმერთია, რომ ეკლესია ქრისტეს მისტიკური სხეულია და ამავე დროს ის განუყოფელი უნდა იყოს და ასე შემდეგ. ეკლესიის საიდუმლოებებში ეჭვი შექონდა და ასე შემდეგ ადამიანის განხთობის შესახებ და ასე შემდეგ. ანუ ბევრი ადამიანი გონიერი ადამიანი გონიერი, აი გონებაც ხო სათნოება აზროვნებაც. არასწორად იყენებდა რა თავის გონებას, იწყებდა ცნობილებით აზროვნებას და შესაბამისად აქედან წარმოიშვებოდა განმარტების საჭიროება, რომელსაც ეკლესია იძლეოდა და ეს განმარტებული ეკლესიის მიერ განმარტებული სახარებისეული ჭეშმარიტებანი დოგმატების სახით გვევლინებოდა. სხვადასხვა ღირებულებებია, როგორც გითხარით და არსებობს ისეთი უზოგადესი ღირებულებები, როგორიც არის სიცოცხლესთან ერთად და სიცოცხლეთია, სიცოცხლეა თავარი, სიცოცხლე თუ არ არის, არაფერი არ არის, ხო? ადამიანური ყოფიერება არის ადამიანური სიცოცხლე. და ისეთი ღირებულებები, როგორიც არის მაგალითად რწმენა, ჩვენ თუ აი როგორც პავლე მოციქული ამბობს იმისათვის რომ რაღაცაზე ვისაუბროთ საერთოდ რწმენა უნდა გქონდეს ხო რწმენა თუ არა გვაქვს არაფერს აზრი არ აქვს რწმენა რომელიც მოცემულია ჩვენთვის როგორც საღვთო ნიჭი ეს არის ერთ-ერთი მთავარი ღირებულება ადამიანში რწმენა ასევე თქვათ ისეთი ღირებულება როგორც არის თავისუფლება ასევე ისეთივე ღირებულება როგორც არის სიცოცხლე ხო მე რელიგიური ცხოვრება ეკლესიური ცხოვრება, საიდუმლოებებში მონაწილეობა, ასკეტური ცხოვრება, მარხვა, ლოცვა, ღამეწამოდგომა, რა ვიცი, რამდენი რამეა, კეთილი საქმის ხნა, ხო, მისიონერული საქმიანობა, ღვთისმეტყველების შესწავლა და მე შესაბამისად გესხვებისთვის გადაცემა ამ ცოდნისა. ანუ იმის თქვა მინდა მე რომ უამრავი სათნოება, უამრავი ღირებულება არსებობს, რომელიც მე ჩამოვთვალე კიდე სხვებიც იქნება, რა თქმა უნდა რომლის გარეშეც წარმოუდგენელია ადამიანი ზოგადად და მით უმეტეს ქრისტიანი. მაგრამ საქმე იმაშია, რომ აი ეს უმთავრესი ღირებულებანია, სად ჩამოვთვალე. უმთავრესი ღირებულებანი ძალიან ხშირ შემთხვევაში ადამიანისათვის დაბკოლების ლოდაც იქცევა ხოლმე. იმიტომ რომ ადამიანი ფიქრობდეს შეიძლება, რომ მას რწმენაც აქვს, მას ის თავისუფალიც არის თავის ქმედებებში გადადა და იმ ყოველ შემთხვევაში ისწრაფის თავისუფლებისკენ, მას სიყვარულის უნარიც გააჩნია და ასე შემდეგ რწმენაც აქვს ცოცხალი და ეკლესიაში აქტიურია და ერთგულია და მისიონერობს და ასე შემდეგ. მაგრამ
ჩვენ სულ ამაზე ვსაუბრობთ, რომ ეს ყველაფერი შეიძლება გარეგნულ ფენომენად გადააქციოს ადამიანმა და ყველაფერი შეიძლება განულდეს ღვთის წინაშე, თუ ადამიანი არ იცნობს ღმერთს. ადამიანი თუ არ იცნობს ღმერთს. აი ნახეთ როგორ არის. ეხლა ჩვენ ხო ჩვენ ვიცით, რომ ღმერთი ყოვლადწმინდა სამებაა. ჩვენ ვიცით, რომ ღმერთი იესო ქრისტე არის სრული ღმერთი, რომელმაც სამყარო შექმნა და სრული ადამიანი. ეს ცოდნა თავისთავად ძალიან კარგია. ამასინათ ერთ ღვთისმოთყოლს უსმენდი უცხოელს და ძალიან საინტერესო ადამიანია, სხვათა შორის ძალიან ბევრი ზოგადად რელიგიების ისტორიაში, ისტორიის პროფესორია და რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი ისინი აქვს, ძალიან მნიშვნელოვანი ლექციები აქვს. და თან როგორც თვითონ ამბობს, აღსარებელი და მაზიარებელი მორწმუნეა. და საუბრობდა იესო ქრისტეზე. ოღონდ ცოტა განზოგადებულად. Da şimdiki leksiya iqo upro da konkretebuli da. Ais ganzogodebulat saubrobs Jesu Kristeze da ai ro kasratro shiafaso. Kasratro shiafaso. Araper shechtomas gansakutrebulat arushves, magram ragatsa simdzimia da ragatsa tsudi khteba, ra otsa is laparakobs. Ai suli gekhuteba pirdapir. Gznob ro es adamiani ragatsa martali arari, ragatsa problema ak. Imito arapers arambobs tsuts, magram ისე საუბრობს იესო ქრისტეზე, რომ რაღაცა პრობლემაა, რაღაცა სიბნელია, რაღაცა სიმძიმეა, რაღაცა სიმახინჯია. ესეც აღმოჩნდა შემდეგ ლექციაზე, როდესაც შეეხო იმას, თუ რას ნიშნავს ღვთის განკაცება, რომ იესო ქრისტე ერთი პირია, ერთი ჰიპოსტასია, ერთი პიროვნება, ანუ ძეგმერთის პიროვნება, რომელიც ორ ბუნებას მოიცავს თავის თავში, ორი ბუნებით. ერთი პიროვნება ორი ბუნებით არსებობს, ღვთაებრივი და ადამიანური, და ერთ პირში, ერთ პიროვნებაში, ერთ სიპოსტაში ორი ბუნება გაერთიანდა. რატომ არის განსაცვიფრებელი ჩვენი რწმენა, რომ იესო ქრისტე პიროვნულად ადამიანი კი არ არის, პიროვნულად ის არის სამყაროს შემოქმედი ძეღმერთი, რომელმაც ადამიანური ბუნებაც მიიღო. და ამიტომ მისი სიტყვა სამყაროს შემოქმედი სიტყვაა, იმიტომ რომ ის როგორც სუბიექტი, როგორც პერსონა მეტყველებს და საუბრობს, ადამიანურ ინსტრუმენტს იყენებს, რომელიც სამუდამოდ მიიღო მან და შეურევნელად შეიერთა. გესმით, ამიტომ იესო ქრისტეზე ვერ ისაუბრებ, როგორც ადამიანზე, რომელმაც უერთგულა, ან ადამიანზე, რომელშიც ღვთის მადლია რაღაც, ადამიანზე, რომელიც მადლით განღმრთობილია, ეს არ შეიძლება იესო ქრისტეზე საუბარი. იესო ქრისტე მადლით განღვთობილი კი არ არის. იესო ქრისტე ღმერთ პიროვნებასთან შეერთებით არის განღვთობილი. სხვა ფენომენია, სხვა მოცემულობაა. იმიტომ ამბობთ, რომ ღვთისმშობელზე, რომ ის არის ღმერთის მშობელი, თორე სხვანაირად როგორ იქნებოდა ღმერთისმშობელი? მეთუმეტეს ეკლესიამ დააგმო ექსწავლება, ესეთი პატრიარქი იყო კონსტანტინოპოლის ნესტორი, რომელიც ამბობდა ზუსტად იმას, რომ ესე იგი იესო ქრისტე პიროვნულად ადამიანიც არის. აი ამას ამბობდა. ძეღმერთი ხო არის? და პიროვნულად. და პიროვნულად ადამიანიც არის. ანუ ორი პიროვნებაა. გასმით, რა გამოდის მაშინ, რომ ადამიანი იესო მადლით ესე იგი გახდა ღმერთის შვილი. ესე ჩვენა ვართ, ესე ჩვენ უნდა გავხდეთ. ჩვენ პიროვნულად ადამიანები უნდა მადლით ღმერთები გავხდეთ. ჩვენ და არა იესო ქრისტე. იესო ქრისტე თავად ღმერთია. ის კი არ გახდა, ის თავად ღმერთია. იმიტომ რომ იესო ქრისტეს მისი ადამიანობა სხვა პიროვნულობით არ ვლინდება. აი ეს არის, ეს არის განსაცვიფრებელი სასწაული და ეს გამოჩნდა შემდეგ ლექციაში და თავიდან არ ეხებოდა ამ დოგმატურ საკითხებს. უბრალოდ იესო ქრისტეზე საუბრობდა. ხოლოდ სიკეთეს ამბობდა, ხოლოდ კარგს ამბობდა, ხოლოდ და ხალხი აღთოვანებული უსმეს. ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ მას რო შინაგანად აი ეს გაგება არ ქონდა. თუ ვიზე ლაპარაკობს, მისი სიტყვები საშინო ჯოჯოხეთს ატარებდა. ეხლა ეს რატომ მოვიყვალე ეს მაგალითი? ჩვენ მოცემული გვაქვს წმინდა მამების მიერ დოგმატები, ანუ ღმერთი რო ყოვლადწმინდა სამებაა და იესო ქრისტეზე ის რასაც ეხლა საუბრობდი. ჩვენ ეს რწმენით მივიღეთ, ჩვენი გული გვიდასტურებს ამას. და თუ ჩვენი გული ყველაფერს სწორად არ ადასტურებს, ანუ თუ ჩვენ იესო ქრისტეს
Tu ჩვენში ეს დოგმატები, ან თუნდაც რასაც ახლა საუბრობთ, ამაზე სულ საუბრობთ, რომ ჩვენ ხშირად გვავიწყდება, რომ როცა ვამბობთ იესო ქრისტე, როცა მოვიხსენებთ მის სახელს, როცა ვატარებთ მის სახელს, როცა ჩვენ მის სისა და ხორცს ვეზიარებით, როცა ჩვენ მიუმართავთ, როცა ჩვენ სახარებაში მის სიტყვებს კითხულობთ, ვერ ვიაზრებთ, ხშირად გვავიწყდება, შინაგან დავიწყებაზეა საუბარი, არა მენტალურზე. Şinagan davet çıkabazıya ro, vizem saubrot, viz vela para kebit, viz sitkabs vizment, viz miumartaud. Tu çven storiç armut gena, storiç mena, şignit, argvekna, xtis adamı. Aras stori, xtis adamı aras stori, sarıç mano eba. Tunda ses no bir şey arıko, tavar ya şignit rari, ho? Ეს ნიშნავს იმას, რომ მაშინ ჩვენ გულში კერპი ყვავს. იმიტომ რომ თუ მე ღმერთი როგორიც არის ღმერთი, თუ ისეთი ღმერთი არ ამწამს და მაშინ რაც მწამს ის ღმერთი აღარ არის, არის კერპი. აი როგორც ებრაელებმა იუდეველებმა ცოტახანი ესე იგი მოსე ქორების თაზე იგულეს და ცოტა დააგვიანდაო და ოქროს კერპი ჩამოასხეს და ის ღმერთი მოსემ რო გამოგვიყანა ეს ღმერთის ხატი ეს ოქროს კერპიაო ხბოს კერპი რო გააკეთეს. Zustat ese, qvela chvens gulshi okros kerps vashenebt, vaketebt, vamzadebt. Romansats sheloba Khriste daarkva, romansats sheloba qola tsminda gmer sameba gmerti daarkva, ara akh mishloba ras daarkmeb. Totsa chven mouzodebt ufalo Yesu gulshi, adamen lotsulobs, game tsamodgeba, ikharjeba, tsvalobs. Tu aritsis vis mouzodebs. Mere zalyan bunebrivia, gamova gara da vigatsas echkhubeba. ვიღაცასთან ურთიერთობაში ყველაფერს გავს ქრისტეს გარდა. მას ვის მოუწოდებ და შინ? ვის? ვის ელაპარაკებ? მაგრამ ის ხვანაირია. ამიტომაც არის, რომ სულიერ ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანია სხვა ტიპის ღირებულებებსაც მივაქციოთ ყურადღება. როგორი ღირებულებებიც არის, ხშირად ვიმეორებთ. სიმშვიდე, სიმდაბლე, გულმოწყალება, მოთმინება, მიმტევებლობა, და ასე შემდეგ, აი ის თვისებები, რითაც ღმერთმა თავი გამოავლინა. თორე თუ იმ თვისებებს ჩვენ ყურადღებას არ მივაქცევთ და მარტო მივაქცევთ ყურადღებას, როგორიც არის რწმენა, როგორიც არის თავისუფლება, როგორიც არის სიცოცხლე, თუ ამათ მივაქცევთ და იმას არა, რითაც ჩვენ ქრისტეს უნდა დავემსგავსოთ, მაშინ ჩვენ შეიძლება ძალიან წარეთ შეგვეშალოს. მთელი ეკლესიის ისტორია შეცდომებია. თუ რამე პრობლემა ხდება ქრისტიანებს შორის და არ ხდება, მართლმადიდებლებს დღეს თავი გვაქვს მოჭრილი, თავი გვაქვს მოჭრილი. ქრისტეს სახელით დღეს ადამიანები იხოცებიან. რა თქმა უნდა ხდება თეოლოგიური გამართლება ვიღაცეებისგან, ხო? ესე ხდება. აი, იმიტომ რომ. და სინამდვილეში თავი და თავი შეიძლება იყოს ამპარტავნება. არა მარტო პიროვნული ამპარტავნება. Aramet globaluri ampartavneba, nacionaluri ampartavneba. Nacionaluri ampartavneba ari damghupveli. Qvela erisatvis vins Khristes erdguleba stilobs. Bizantis istorias tu gadakhedavt, nakhavt ik mzgavs ragatsas. Da qvela eris qvela khristiani eris istoriashi, romlebats Khristes sheitqbes, nakhavt periodulats ნაციონალურ ამპარტავნებას, რომელიც მე ამერს ღუპავდა, იმიტომ რომ ღმერთი აღარ უშვებს ამას. Ну, იუდეველთა ისტორია ხო ესეა. ქრისტე ვერ იცნეს, რატო ვერ იცნეს, ხო? ხო ხვდებით, ეს სწორედ ეს იყო მიზეზი. სიამაყე, ჩვენ ცოდვილები ვართ, უფალსეუნები. ჩვენ ვართ ცოდვილები, ჩვენ აბრაამის თავმავლები ვართ, რა დაემართათ? ბერძნებს რა დაემართათ? რუსებს კაცმარიცის რა დაემართება? ყველას, ქართველებს რა დაგემართა? Çünkü muğlak tavı Davut izde tamaris epokistler Martla saotsreba. Nu Davut işaret tut ay, ubalot Davut yarı şesas savli adam yani. Çünkü Arvits nöbet Davut ağmasın olmaz. Draga sakın ya, gelir gohasteli sarse babatki Arvits oldu. Davut Arvits nöbet. Tamaris dros. Sakartvelo miyakti az tavervals. Tavisi didebis. Ну მოგვატყვილებს რომ პატარა იყო ზომი. ეს იყო უძლიერესი სახელმწიფო ეკონომიკურად, პოლიტიკურად, სამხედრო თვალსაზრისით, ხალხის რაოდენობით. მეტი ადამიანი ცხოვრობდა ჩვენთან, ვიდრე მე მგონი თქვა ინგლისში და ევროპულ ასეთ სახელმწიფოებში. Და ესე იგი, კულტურულად, სულიერად, ყველაფრით მაგრები ვიყავით. ყველას მოგახსოვთ, როგორ დავლაშქრეთ, თუ არ ვსტები ოსმალეთი თუ ირანი, ოსმალეთი. Კითხვა შეიძლება რატო დავლაშქრეთ?
ძალა მოვიკრიბეთ, ჩვენ შეგვეძლო ამის გაკეთება და ავლაშკრეთ და უამრავი ალაფი წამოვასხით. Რატო არ ვიმისიონერეთ? Რატო ქრისტიან ვიქადაგეთ? Რატო? Რატომ არ მისიონერობდით საზღვრებს ჩვენი ფარგლების საზღვრებს გარეთ? კი, კავკასიაში, ჩრდილოეთ კავკასიაში მისიონერობდით, ცოტა აღმოსავლეთში, ცოტა სამხრეთში, ტავკლარჯეთის იქითაც, მაგრამ რატო იმის იქით არ მისიონერობდით? Რატო იყო საჭირო სამხედრო ძლიერების გამოყენება იმისათვის, რომ ესე იგი ალაფი წამოგვესხა იქედან? შედეგი როგორი იყო? ცოტა ხანში პირველივე შვილი თამარის პირველი ორი შვილი ყავდა, ორივე მეფობდა. პირველი შვილის დროს უკვე რა დაგვემართა? შემთხვევით არ ხდებოდა ეს. ხო და ეხლაც რაც ხდება სოფლიოში, ეს არის ქრისტეს სახელით გაამპარტავნებული ადამიანთა ერთობა. გინდა სახელმწიფო დაარქვი, გინდა ნაცია დაარქვი, გინდა რაღაც ცივილიზაცია დაარქვი. საერთოდ ადამიანები, როცა ერთი ადამიანი მეორეს რო ავიწროებს და მით უმეტეს კლავს, აუცილებლად თავის სიმართლე აქვს. თვით კილერსაც კი, რომელსაც ფულს უხდიან და კლავს, ისიც თვლის რომ პროფესიონალია და სამსახური აქვს ეგეთი. ისე როგორც მაგალითად აბორტის გამკეთებელ ვითომ ექიმს პროფესია აქვს და ფულს იღებს და კლავს, აბა როგორ? მე ჩემთვის პირადად უთქვია, როგორო კაცო, მე ვალდებული ვარო გავაკეთო, მე პროფესიონალი ექიმი ვარ და მე ვალებო რომ აპორტი გავაკეთო, აბა რა უნდა ვქნა? არ არსებობს ერთი ადამიანი მეორეს ავიწროებდეს და თავის სიმართლე არ ქონდეს. ეს ნორმალურია ადამიანური დაცემული ბუნებისთვის, ეგეთები ვართ ყველანი, მაგრამ როდესაც ქრისტეს სახელით ვავიწროებ, როცა მივეტმასნები ქრისტეს, მივეტმასნები. ანუ ჩემი სიმართლით კი არ გავიწროებ, ქრისტეს სახელით როცა გავიწროებ, ეს არ არის დემონური ქმედება და დემონური მდგომარეობა? არის. და ეს თითოეულ ჩვენგანს ესეც ჭირს ხოლმე. და ამის მიზეზი სწორედ აი ეს არის, ძმებოდა დებორო. ჩვენ აი იდეები, სიცოცხლე, ღირსება, პატივი, ყველაფერი, მაგრამ საწავიდა სიმშვიდე, საწავიდა სიმდაბლე, საწავიდა სიბრალული გულმოწყალება, მიმტევებლობა, ცრემლი, ტკივილი, საწავიდა. ქრისტე როგორია? ეს არის სამყაროს დაავადება, მთელი სამყაროსი. ყველას ვერ ნახავ დედამიწაზე კუნჭულს, ესე რო არ იყოს. ზოგი იარაღით ღალატობს უფალს, ზოგი ცბიერებით ღალატობს უფალს, ზოგი რაღაცა ცივილიზაციისადმი კუთვნილებით ღალატობს უფალს, ზოგი უგარყვნილესი ცხოვრების წესი და ვითომ თავისუფლებით ლიბერალებს ეძახიან, იმით ღალატობს უფალს. ყველანი ვღალატობთ უფალს. არა და ადამიანები რა სასაცილოა, ხო? ბაქი ბუქობს და გადაბრუნდები, მოკვდები და წარსდგები მის წინაშე. და დამერწმუნეთ, რომ თითოეული ჩვენგანი რომ წარსდგება მის წინაშე, ჩვენ ჯვარცმულის წინაშე არ წარსდგებით. ჩვენ ტახტზე მჯდომარეს წინაშე წარსდგებით. და ჩვენ შეგვეშინდება ჩვენი თავის, იმიტომ რომ აბსოლუტური ილუსტრაცია მოხდება. ჩვენ ვინ ვართ, როგორ დავინახავთ, იცი რომ აი უცებრო დაინახავს ჩვენ თავზე, შეცმუნდები ვაი მე. და მე ყველაზე უბედურება იცით რა იქნება? რომ ვინ შენ წინაშე იქნება, იდიადი. ჩვენ მასთან ყოფნა არ მოგვინდება, იმიტომ რომ ჩვენ ის აღმოვაჩეთ, რომ ჩვენ ის არ გვიყვარს. ჩვენ ის გვძულს, ჩვენ ის გვეზიზღება, ჩვენ გული გვერევა. აი როგორც ეშმაკებს არ უნდათ ქრისტეს რომ ხედავდნენ, წადი ლუკტანჯავ, წადი ეუნებოდნენ ეშმაკი. აი ეშმაკის ლოცვა ხო გახსოვთ სახარებაში? ეშმაკის ლოცვა როგორია? წადი ლუკტანჯავ. ჩვენ დავიტანჯებით მის წინაშე. როგორც შეიძლება ახლაც ვიტანჯებით. როდესაც სიმდაბლეს, სიმშვიდეს, გულმოწყალებას, მიმტევებლობას ვერ ვიტევთ გულში. საკუთარ სიმართლეს სიცოცხლეა ვიტევთ. ამიტომ კიდევ ერთხელ შეგვეწიოს უფალი და მოგცეს, გვასწავლოს სიმდაბლე. ხირა წმინდა მამების სათხოვარი ეს იყო ხოლმე. სიმდაბლე მასწავლე უფალო. სხვა არც არაფერი არ მოგვინდოდა. საერთოდ, როცა ადამიანი იესოს ლოცვით მოუხმობს იმას, ვისაც უნდა მოუხმოს, ვისიც იგულისხმება იესოს სახელის, ვინც იგულისხმება იესოს სახელის მიღმა, ხო? არაფერს თხოვნა საჭირო აღარ არის. ისედაც ყველაფერი გასაგები. ხო და მოუხმოთ და მოგცეს უფალმა სიმდაბლე. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და მამის
და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.